გაიჭირა, ჩამისაფთა მამამისი, სახლამდე როგორც კი მივაცილე, კარებთან დამიჭირა და დასალევად წამათრია. ჰა, საგორძინო დრაგიღიდო, ჩაიდალი თუ ტოსტე. უფ, კარგი რა გოგი ბიძია. რუსიკო დეიდა რომელი ცოლია შენი? მესამე, ხო? ბიჭო, რაოდენობას რა მნიშვნელობა? აქ ხარისხია მთავარი, ხარისხი. გოდერდიშვილის ქუჩაზე ბანკის დარცვა. მიმდებარე კვადრატების ეკიპაჟებს დააჩქარეთ მისვლა. გოგი ბიძია, სმენა იგვიანებს და ჩვენ ხო არ გვენახა? აღარ მეღირსა ძილი რა. გაი, აქვეა წამოშევიაროთ, ნახოთ რა ხდება. ამბავია ბიჭებო. ბანკს დარწმავენ. ეხლა გამოიკეთენ შენობაში და ვერ გამოდიან. ძევლები აიყვანეს. რით ვერ ისწავლეს ამ ჩემისებმა? ეგეთი რამეები არავის არ გაზდის. სპეცრაზმი გზაშია, 10 წუთში ყვერებით გამოათრევენ ჯიგრებს. უკაცრავად. სპეცრაზმი კაი, მაგრამ შენობის პერიმეტრი თუ შეამოწმა ვინმე. ეკიპაჟი 0355. სპეცრაზმი გამოსულია 10 წუთში ადგილზე იქნება. მიღებულია. გადადი მაია, აფეთქდები ახლა. გადადი დაგაგვე, მიდი. როგორცაც გამაგდი გოგი, ნუკესინია აკამა გოგი გაუძელი დაძაბტოვე გამოგიყვა რა ხდება და გოგი უნდა გადავარჩინო ეხლა სპეცრაზ მიმოვა და ეს აღსრები ყოლა ჩასხრება სხვა გამოსავალი უნდა მოძებ ფანჯარა აქედან ხვარ გადავზრეთ შენ აქ იყავი გოგის და ეხმარე სანამ იმათ არ მიმხედავ არ გამოხდი Thank you.
სამბოზა ჩემი სიმშვიდე შეინარჩუნეთ, პოლიციიდან ვარ. ვინ არიან, რა სითხოვენ? სიმშვიდე, სიმშვიდე. მოპირდაპირე შენობიდან ისმინეთ, ფრთხილად იყავით. სიმშვიდე შეინარჩუნეთ, დახმარება გზაშია. მალე გაგიყვეთ. დაწნარდი, დაწნარდი, დამელაპარაკე. პოლიციიდან ვარ, დაწნარდი. გამომხედე, დაწყნარ. არა. მაია, მაია. შენობიდან სხვა გასასვლელი უნდა იყოს. აქ არ მუშაობთ, გაიხსენე. აი მანდ ლიფტია. ჩერეზ ავტოსადგომი, მეორე შენობაში გადახვალ. ჯერ აქ დარჩით. შენობას და ქუჩას ვერ ვაკონტროლებთ. აქ უსაფრთხოდ იქნებით. აბა შენიცი.
ხლებოდა. Полиция! Симшу да შეინარჩუნეთ. Ჯერ ქუჩას ბოლომდე ვერ ვაკონტროლებ. აუცილებლად განიხო. სპეცრაზმი გამოსულია, ესე სააკიჩო. ვაიმე რა მოხდა მკვლელობა? ბანკს დარწვავდნენ ქალბატონო. ნუ ღელავთ, დამნაშავეები უკვე დააკავეს. დედა რა საშინელება? კიდე კარგი ყველაფერი მორჩა. ოპერაცია დასრულებულია. ძევლები გაანთავისუფლეს. სპარკრიზი უსწრდება. გოგი როგორ ხარ? როგორ არის? ჰორიგზია. დიდი ჭრილობა. ბეწვზეა გადარჩენილი. ყველაფერი კარგად იქნება. შენ აქ დარჩი. გოგის მეგობრები. ირაკლი არა? საოჟე. ისე შეგეძლო ცოტა საქმე ჩვენსაც დაგეტოვებინა.